თქვენი გამგებელმა ექვსი არჩეულ მასში შემოიტანეთ, მაგრამ თქვენი ჩვენი ნახლებობა დაგიწიეთ და თხოვეთ რომ გაგეტანათ ეს ბიუჯეტი. დღეს ის რომ ბიუჯეტი არის ისეთი და დაწერილი, ეს არ არის არგუმენტი. მე ძალიან მეორი თქვენი გაგეტებული საქმეც ვიცი და რამდენჯერმე მადლობას გადამიხდია. ამის თქმით ამასაც ვამბობ, მაგრამ ის რაც იყო 9 მილიონიან ბიუჯეტში 45% რო არის საჯარო სამსახურის თანამშრომელთა ხელფასები, პენსიები და პრემიები ამის გამოსწორება კი შეიძლებოდა. თუნდაც იმ აიპებზე ნახ აღარ გავაგზელებ. მე მინდა 26 პაისთან დაკავშირებით თქვენ ვთქვით ბატონო ზვიგა და გამოგესმაურო. პირადად მე გავხდი მონაწილე ამ აქციის და მე თვითონ ჩემთანზე გადავიტანე და ჩემთან აკუნდელებთან ერთად, მაგრამ დღეს ის ადამიანები, რომლებიც შექმნილ სპეციალიზებს ხელმძღვანელობდნენ ოზურგეთის რაიონიდან, დაძრულები 21 მაისს. დღეს ისინი თანამდებობაზე შედა. სამართლოში შედა, ხელმძღვანელ თანამდებობაზე. 7 ნოემბრის აქციაზე რომ ადამიანები დუბელი გუნდები მანქანებს ვიმრავდა და ფაქტიურად ხელით ვაფიხელით წარივარ, ჩვენ დღეს ის ადამიანები ყველა თანამდებობაზე არიან და იგივე ხმელებს ამ აპირებენ, მინდა გითხრა. აი ეს ამას ვერ ეგუება ოზურგეთი. ამაში თუ ჩვენ არასწორს ვამბობთ რამე, შემიძლია დამეთანხმოს ვიღაცამ ან არ დამეთანხმოს. ამიტომ მე თავაზობ გზას. რაც შეეხება კოალიციას, რეჟიმი კოალიციური არ შედგა. ამაზე მე არაერთხელ მითქვია და ნუ ეწინება ნურცერ კოალიციის წევრ ერთპიროვნული მართლობა არის და ეს არ არის მარტო ცალი მხარის დანაშაული. კოალიცია როარ შედგა და აქ არავის არაფერს არ ეკითხებიან. ფაქტია, ამ პრობლემებიდან გამომდინარე, თუნდაც რა მოხდა კოალიციის წარმომადგენელი საკრებულოში როცა არსებობს პიროვნება, იქნება ოცნების ფრაქცია, რომელსაც ნაციონალი რო იყო ორომკომრამდე ის ადამიანი ხელმძღვანელობს, რომელიც პარტიის წევრიც არ არის და რომელიც ამბობს რომ საკრებულო სამეურნეო ორგანოა თურმე, მაგრამ შიგადაში პოლიტიკური ისინი არსებობს. ეხლა მე ამაში თუ არასწორი ვარ, თუ კიდე გამიწერ. ამიტომ მე თავაზობ ბოლოს ვიტყვი და ვწევ. რადგანაც ეს გადაღებული კოჰაბიტაცია, მაგრამ ოზურგეთში არ შემდგარეს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ოფიციალურად არ გავდიკეთებია, მაგრამ მაინც გვაბრალიან, რომ ჩვენ პოლიტიკური ნიშნით დევნით ხალხს. თავაზობ, რომ აი რაღაც პატარა კოალიციური იქნება თუ საკოორდინაციო საბჭოს მსგავსი შეიქმნას მაკონტროლებელი ორგანო, რომელიც იურიდიულად არის როგორი იქნება, მაგრამ თუნდაც იმ მიმდინარე პროცესების სანამ ახალი არჩევნები იქნება, სანამ დაუშვათ არ მოვა ის ძალა, რომელიც უნდა მოვიდეს სამართლიანად, იმაში რაღაც სახით გავაკონტროლოთ. მარტო ამ ადამიანის კისერზე არ შეიძლება და მხრებზე იყოს რაიონი. ეს არ არის მამაღმერთი. ამიტომ აუცილებელია, რომ ვიღაც ადამიანები ჩაერთოს ამ პროცესში. ამიტომ თავაზობ ამას, რომ რაღაც მოთხოვნა მიიღე, მონაწილეობა მინდა გიშალო. ესე ნაგაიანი მარჩევნება ბოლოფეტი ბეურგავისკოთ. ძალიან ბევრგან ასეთი ორგანოები არაფორმალურია, ანუ საკოორდინაციო საბჭოები შექმნილია. ხოლო ეხლა თქვენ რა გინდა, თბილისი და უნდა ჩამოვიდეს ზურმეში? ადგილობრივი რესპუბლიკა, ადგილობრივი თავისუფალი დემოკრატია, ადგილობრივი უნდა დაგიშალათ და დაშნობა და საუბრება თქვენ და საკეთებოდ. ერთი წუთი. ერთი წუთი. ეხლა ეს არის აბატეთ რა, ახლა სუსაუბრობ იმაზე, რომ თვითმარდოლობა უნდა იყოს, ადგილებზე უნდა გადავიწყდოთ. თუ რა გინდა, პირმანელი იყო თბილისი და რომელიც გაიძულებთ ერთმანეთთან დაჭრებას ოზურგეთელებს? ოზურგეთელებმა უნდა გადაწყვიტოთ, ხო? თბილისში არის ეს ორგანო.